თანამედროვე სამყაროში გლობალურად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ხარისხის მართვას. ყველგან, ყველა ინდუსტრიაში და მით უმეტეს ჯანდაცვაში. რატომ? იმიტომ რომ ხარისხის მართვა ეს ნიშნავს უკეთეს კლინიკურ გამოსავალს პაციენტისთვის, ან პიროვნებისთვის, რომელიც არ არის პაციენტი, მაგრამ არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის, თქვათ, ურატყების ქვეშ. Და მეორე ეს არის ხარჯეფექტურობა. Იმიტომ რომ რაც არ უნდა პარადოქსულად ღერდეს, ხარისხის გაუმჯობესება ნიშნავს ხარისხის გაზრდას, მაგრამ ხარჯების შემცირებას. Პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო ევექს ჰოსპიტალებს ამ პროექტში მონაწილეობის მიღებისთვის, რომ მომეცა საშუალება მე მონაწილეობა ასეთი მნიშვნელოვან პროექტში. პროექტის ხელმძღვანელს, ქალბატონ ლელა სტურუას, მოხდა პრობლემების დაიდენტიფიცირება, რამაც უკვე დაგვაყენა ორგზაზე და მალევე გავედით შედეგზე. მადლობას უხდი კიდევ ერთხელ ევექს ჰოსპიტალებს ამისთვის და ქალბატონ ლელა სტურუას.